ნატოში ისედაც არის, ნატოში არის მაგარი არმია ყავს, მზარდი ეკონომიკით. არის თვითკმარი, აბსოლუტურად, კარნახობს შავი ზღვის აუზის ქვეყნებსაც ცხოვრების წესს და თუ ბევრი გაატრაკა ბოდიში რუსეთმა და მაგასაც კარგად ალიყურს შემოარტყავს. ჩვენ სადა ვართ, ჩვენ აი ეგ არის, ვისთან ვართ და ბოლო-ბოლო ვის დავკარგვივართ. ძალიან ცუდად განვითარდება მოვლენები, თუ მართლა გამოშტერდა რუსეთი და ისედაც გამოშტერებულია, მაგრამ უფრო თუ აღარ ვიტყვი კახურად რა დაემართა, აზერბაიჯანთან კონფლიქტი წამოიწყო და ჩვენი ტერიტორია გამოიყენა ჯარის გასატარებლად. წააგებს აქაც რუსეთი და მერე აზერბაიჯანი ჩვენ მოგვიბრუნდება და გვეტყვის, რომ თქვენ ძმაო რატო გვიღალატებთ და რას ვეტყვით ჩვენ? არა ძმაო, ბოდიში ჩვენ რაღაცა სხვა რა ხაშლამას ხარ შავდით, ან არ ვიცი რა, რას ვეტყვით რა. ვერაფერსაც ვერ ვეტყვით რა. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნუ იქნებიან მართლები რა. სამწუხაროდ იქნებიან მართლები. კი, ჩვენ შეგვიძლია მაგალითები მოვიყვანოთ, აი, ჩვენ რო